იციან, რომ სიგნალის ხმაზე 50 წამში განზადება და გასვლა უნდა მოასწრონ. სწორედ მაცის ტრაპეზია დამოკიდებული ხანძრის დროული ლიკვიდაცია. მეხანძრეების სამუშაო დღე დილის 7 საათზე იწყება. Მოდით, დავიწყოთ. მომე პირველი შემოწმება. თითოცვლა სამსახურში 24 საათს ატარებს. მორიგეობას ამ დღეში ერთხელ უწევთ. სამზურის შემოწმება რა დროს ხდება? საკეთილი სამზურის შემოწმება ხდება ხანდაზე გასვლის წინ. არ გვაქვს ყველაფერი ძალზე ჩამგენი, რომელიც ხედავთ. ყველაზე ძნელი ვიტილს. დავამოწმებთ წნევას. სამუშაო დღე მხოლოდ ხანძრებზე გასვლით არ შემოიფარგლება. გაწერილი აქვს მთელი დღის განრიგი. უტარდება თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობები. პრაქტიკულ მეცადინეობებს სპეციალურად მოწყობილ მოედანზე ატარებენ. იმისთვის, რომ მეხანძრე გახდე, გარკვეულ მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდე. მეხანძრეს უნდა ქონდეს ჯარი გავლილი აუცილებლად. ფიზიკურად უნდა იყოს მომზადებული. დარდება შერჩევა ნორმატივებით. 3 კილომეტრიანი, 100 მეტრიანი სირბილი აქვს და ხერცი აზიტვა. მის შემდეგ, რაც დააკმაყოფილებენ, ჩააბარებენ ამ ნორმატივებს, მე ერთვიან კურს გადიან სწავლებას. შემდეგ ჩააბარებენ ამ სწავლების მე რაც ისწავლეს იმ მასალას და მე უკვე იწყება მათი მუშაობა. ჯერ სტაჟირება ხდება. დაკვირვება თუ როგორ არის ეს მექანიზმი მომზადებული, შეესაბამება თუ არა ამ სამსახურს და მე უკვე ინიშნება. ასაკი დაახლოებით 20-21 წლიდან იმას მე რაც ჯარს მოივლის და 35 წელი არის ყველაზე მაქსიმალური. მამუკა ხორნაულმა მექანიზმება ჯერ კიდევ ბავშვობიდან გადაწყვიტა. ეს პროფესია ავირჩიე იქიდან გამომდინარე, რომ ოჯახური ტრადიცია იყო. ანუ მამაჩების мама, ანუ papa და papis мама და იმის papa იყვნენ მეფის ნაცვალის დროიდან მოდიოდნენ და იყვნენ მეხანძრეები და აკრობდნენ ხანძრებს და ემსახურებოდნენ ქალაქს. მე სხვა არჩევანი არ ჰქონდა და დავიწყე მუშაობა და იმის მერე ამდენი ხანი გავიდა და მუშაობა. მოვიდა მოქალაქე, რომელმაც ითხოვა, რომ ავლაბრიდან ვაგზლის მოედანზე ტონანახევარი ლუდი გადმომიტანეთო რა. თქვენი სისტემითო და შეუსრულეთ ეს თხოვნა, ლუდი გადმოუტანეთ და ეხა ისე არ ხდება, რომ სისტემიდან მთლიანად დაიცალოს და რაც იყო წამოვიღეთ აქ. აქაც ჩავასხით, რაც ჭურჭელი ქონდა და ამასობაში განგას ჩაირთო, გავედით თამარაშვილის ქუჩაზე ხანძარზე და ეს ამბავი ვიცოდით მარტო ჩვენმა ნაწილმა და ეხა გარნიზონი დიდია, ხო და ხანძრის ხრობის შტაბი მოვიდა ადგილზე, მთელი გარნიზონი მოვიდა და ეხა ხანძარს ვაქრობდით და წყალნარევი ლუდი გამოდიოდა და არომატიც ლუდის იდგა და ეხა ჩვენ გულებში კი ვიცინოდით და საქმის კურსში ვიყავით, მაგრამ ეხა ძნელია, როცა ადამიანი ხედავს, რომ წყალის მაგერად ლუდი გამოდის სახანძრო ცისტერნიდან და ვერც გარისკავ, ვერც ერთ მარ უეკითხა, რომ ეს რა ხდება, ლუდით აკროთ ხანძარს თუ რა. აი ესეთი სიტუაციები იყო ხო. მეხანძრეების დღის განრიგში თავისუფალთა გათვალისწინებულია. ნადის და დომინოს თამაში აქ ყველა მისის. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა მეხანძრის უსაფრთხოებასაც. სპეციალური ტანსაცმელი რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალისაგან შედგება. ძინები არა, მაგრამ წინ აქ კინები, რომ ეს გაცვლილია თითებზე რა, არ გეტყვი. რამდენი ფოტი გაყანდეს, რომ აი საერთოდ რაღაც 50 წამში მოფასოა. მაქსიმუმ 5-იც არა რა. გასულა. აუცილებელია. აი ესე ფერი ჩვენი ეკიპილოკა. პირველი ვინც ხანძრის შესახებ იკებს, ნათია. სახანძრო გისმენთ. გასაგებია, რომ მითხარით? კარგით. ვაკე საბურთალო საგანგებო სიტუაციების სამსახური კიდევ ერთ გამოძახებაზე გადის.